შობა არის მთავარი დღესასწაული ამერიკა და ევროპაში და გამოვიღოთ ეს ახალ წელს ხვდებიან ჩვეულებრივად და რაღაც განსაკუთრებით ერთმანეთს მიულოცოთ ეს ახალი წელი, უნდა ვიცოდეთ ახალი წლის პირველი დღე, ბოლო დღე, ყველაფერი კეთილდღეობა დამოკიდებულია ღმერთზე. ამიტომ შევიყვანოთ დრო სხვა, არ არის დამოკიდებული ეს გველის წელზე, ვეფხვის წელზე, დამოკიდებულია ყველაფერი ღმერთზე და ღმერთმა მოგვცეს ცოცხალი რწმენა. ზოგს გართულება აქვს, რომ 25 დეკემბერსა იშვაო და რატომ 7 იანვარსო და ივლისის კალენდრით 7 იანვარი არის 25 დეკემბერი. იმას ქვია ძველი სტილით. და ამ ივლისის კალენდრით ხდება ცელსიური სიხსრის გარდამოსვლა ყოველ წელიწადს მეოთხე საუკუნიდან დღემდე. ასევე წყლის კურთხება, აი მთელ მსოფლიოში ნებისმიერ ადგილას რო აიღო წყალი 19 იანვარს, მთელი მსოფლიოს წყლები იკურთხება ძველი სტილით. და რაც შეეხება შობას, მარტო 7 იანვარს და 25 ძველი სტილით 25 დეკემბერს კი უნდა გვახსოვდეს. თუ სიტყვის შირეში ვარ, უნდა გვახსოვდეს, რომ მაცხოვარ მაისშია ბაგა შობისთვის. ასევე თუ შვილი გვაქვს გადაცვლილი, ყველაზე დიდი ტკივილია ესა მშობლებისთვის, უნდა გაგვიხსენოთ ქვიშობელი ჯვარცმის წინ. ასევე თუ ვიღაცა მტვრობს, აი 12 მოწყვიდან 11 ეწამა, მაგრამ შენ თუ ქრისტიანი ხარ, თუ შეგიპყრო სიძულმა, რაც არ უნდა ტრადიციების დამცველი იყო, იცოდე რომ ვერ მოხვდები სამოთხეში, იმიტომ რომ სამოთხეში არის სიყვარულის სუფევა.